ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ქარსაცავი ზონების აღდგენა-გაშენების მხარდასაჭერად სოფლად მცხოვრებელი ახალგაზრდების ინიციატივით აქცია გაიმართა. იდეის ავტორების განცხადებით ბოლო პერიოდში მოსახლეობის დაუდევრობის გამო ქარსაცავი ზოლები გაიჩეხა, რამაც სავალალო შედეგები გამოიწვია. რამდენიმე მოქალაქემ დღევანდელ აქციაზე ხის ნარგავები მიიტანა, რომელსაც აქციის ორგანიზატორები მათი თქმით სოფლის რწმუნებულებს გადასცემერათა მოახდინონ მოსახლეობის მობილიზება და საფუძველი ჩაუყარონ ქარსაცავის აღდგენა-გაშენებას. საჯარო სივრცე ახალგაზრდების ართი ფარგლებში ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს გაეკეთებინათ აქცია ქარსაცავ ზონებთან დაკავშირებით, რადგანაც მათ შეიტანეს წერილი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, ასევე ქონდათ სამოქმედო გეგმა, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ადგილობრივ ხელისუფლებას რეაგირება არ ჰქონია. ამიტომაც ახალგაზრდებმა ჩათვალეს საჭიროდ, რომ დღეს გაეკეთებინათ აქცია ქარსაცავი ზონების აღდგენა-გაშენებასთან დაკავშირებით. აქციის დასასრულს ორგანიზატორებმა სპეციალური პეტიცია წაიკითხეს ქარსაცავების გაშენების მოთხოვნაზე და მსურველებს ხელმოწერის გამოუწოდეს. პეტიცია ადგილობრივ თვითმმართველობას, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გადაეგზავნება. უნდა შეიქმნას შესაბამისი პირობები, ნიადაგი პირველ რიგში, სადაც დაირგვა და სადაც გაიხარებს და ეხლა არის ის პერიოდი, სადაც მართლა შეიძლება ამ ხეების დარგვა, რომელიც შემდეგ გაიხარებს და არა მაგალითად ივნისში და სხვა თვეებში. დღევანდელი აქცია არასამთავრობო ორგანიზაცია საუნჯის პროექტ საჯარო სივრცე ახალგაზრდებს ფარგლებში გაიმართა.